მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პოდკასტ მერეს. მე თქვენი წამყვანი ირინა ქიქოძე ვარ. დღეს ჩემ ჩაცმულობაზე იზრუნა ბრენდმა კიარამ და ჩვენი ჩამწერი სტუდია არის პოდკასტ კორნერი. ეხლა გადავიდეთ ჩვენ სტუმარზე, რომელიც არის მსახიობი, მხატვარი, მუსიკოსი და პირველი ლედი, მაკა ჩიჩუა. ყოფილი პირველი ლედი, მაგრამ თქვენ ტიტულში ეგ შედის. როგორ ბრძანდებით, ქალბატონო მაკა? შვენივრად, დიდი მადლობა. კარგი, მოდი დავიწყოთ. რეალურად სანამ ყველაფერს გავედებით, მე მაინტერესებს აი ამ ხელა ჩამონათვალი, მუსიკოსი, მხატვარი, მსახიობი. ანუ ეს ხელოვნებასთან სულ ესეთ დაკავშირებული იყავით? აი მთელი ბავშვობა? ცოტა ხმამაღალი ნათქვამია მუსიკოსი. უბრალოდ რადგანაც შემოქმედება ჩემი სფეროა, ყოველთვის რაღაცა ექსპერიმენტები მქონდა ხოლმე ცხოვრებაში შეხება. ჩემი პროფესია ძირითადად არის მხატვრობა. დავამთავრე აკადემია, რომც არ დამემთავრებინა, მაინც იმდენად მიყვარდა ბავშვობიდან ხატვარო და ხატავდი სულ, მხატვარი ის არის, ვინც ხატავს და ვისაც რაღაცა შინაგანად ეს აქვს. მაგრამ აი პროფესიულადაც ვისწავლე და დავამთავრე სამხატვრო აკადემია, მაგრამ შემდეგ უკვე გამომდინარე იქიდან, რომ ხან მღეროდი, ხან აი ასე შევეხე სხვადასხვა აი ამ შემოქმედებით მიმართულებებს და ხან რეკლამებში ვიღებდნენ, ხან მე ვიყავი, ხან მეიქაპს ვაკეთებდი, ხან მე მიკეთებდნენ და აი ასე რაღაცნაირად მუდმივ რეჟიმში მქონდა შეხება ამ სფეროებთან. ვიზაჟისტიც წავიკითხე და მაგიტომაც ეგ იყო და აი მან საიდან მოხვდით? მან როგორ მოხვდით? ჩემი მეგობარი გახდა ვიზაჟისტი, აკეთებდა და რაღაცა პერიოდი იყო, როცა აი ცოტა რთული სამსახურის პოვნა. და მითხრა, რომ იცი რაო, შენ მხატვარი ხარო, პორტრეტის ხატვა იციო და შენთვის იქნება ესო ძალიანო მარტივიო, იმიტომ რომ ყრივალის ამოყვანა, თვალის ჩასმა, ცხვირის დამოკლება, გაზრდა, ანუ რაც პორტრეტს სჭირდება ხატვის დროს, შენ აკეთებ ამას უკვე ცოცხალ ნატურაზე. როთუჩის გადიდება გინდა და პატარავება თუ ასე თუ ხო, ანუ ფილერების და რაღაც დანამატების გარეშე შეგიძლია ეს აკეთო განათებით. განათებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა თქმა უნდა, აი ამ პროდუქტის საშუალებით, რაც მეიქაპში შედის, ხო? ამიტომ წიგნები გამოვწერე, დავიწყე სწავლა, შემდეგ უკვე პრაქტიკულად რაღაცა შევეხე და გამომივიდა. შემდეგ სამსახურიც ვიშოვე და რაღაცა პერიოდი მუშაობდი აი ამ მიმართულებით, კი? ესეც ერთ-ერთი იყო ჩემ ცხოვრებაში. და იმ მსახიობი რო იყავით, აი თქვენთვის ყველაზე გამორჩეული როლი რა იყო? იმიტომ რომ ვიცი რომ დაახლოებით ალბათ 4 კინოში მიგიღიათ მე მგონი რაღაცა უფრო მეტში, მაგრამ ეს იყო სულ პატარ-პატარა რაღაცა ეპიზოდური, ან პატარა როლები. არა, მქონია რაღაცა ეს პატარა ფილმი გადაიღო ლიკა ციხისელმა, მთლიანად ჩემზე იყო აწყობილი ფილმი, შავ-თეთრი, უხმო. ძალიან საინტერესო. რამდენადაც ვიცი რაღაცა მისი ავტობიოგრაფიული ფილმი იყო, იმიტომ რომ რაღაც თავის ცხოვრებიდან ქონდა ძირითადად. ძალიან საინტერესო გამოვიდა ეს ფილმი. ესე არ გახმაურდა, არ ვიცი, რაღაცა შეუშალა ეთყობა ხელი, მაგრამ რო გითხარ, რომ ხა აი გამორჩეულად რაღაცა ჩემთვის ისეთი საინტერესო რომ მანდ ვიგრძენი თავი, არ მქონია. შეიძლება მომავალში იყოს ეგეთი. ნახოთ. და გააგრძელებდით? აი მე ვიცი რომ ხატავთ თქვენ. დღემდე ხატავთ. მაგრამ აი ამ სხვადასხვა პროფესიებით მაინც გააგრძელებდით? თუ აი ფიქრობთ რომ არა, ხო, მე თუ ინტერესი და აი ცნობის მოყვარეობა სანამ რამესთან გაქვს შეხებაში, ყოველთვის უნდა ცადო კიდევ მეტი, აბა შენი შესაძლებლობები მუდმივად უნდა აი ამოუწურავი უნდა იყოს, ხო? რომ აბა და რადგანაც მომწონდა კინოსთანაც შეხება, სიმღერასთან, ხო, მუსიკასთან, ის ყოველთვის დღემდე მაქვს შემორჩენილი და რატომაც არა. იდეაში უბრალოდ მე 2 მცირეწლოვანი ბავშვი მყავს და არ ვცხოვრობ თბილისში და მოწყვეტილი ვარ ფაქტიურად რა. ამიტომ ცოტა არ იყოს
მიჭირს, აი გამოფენებზე მაგალითად ძალიან ხშირად მინდა რომ აი რაღაცა კონკრეტული გამოფენაა და ვერ მივდივარ, იმიტომ რომ ზუსტად იმ დროს არავინ არ მყავს რომ ბავშვი დავტოვო. აი ეს მიშლის ხელს ჯერჯერობით მოწყვეტილი ვარ, მაგრამ ყველაფერი წინ არის, სანამ ცოცხალი ვარ. და ყველა ადამიანს პრინციპში ესე აქვს, რომ თუ ხარ ჯამრთელი, ცოცხალი და შენი ინტერესი რაღაცა არსებობს და მიზნები გაქვს, ყოველთვის მიდიხარ წინ. არ უნდა გაჩერდე, რაც მთავარია, არ და თუ გაჩერდები კიდე ნუ გაჩერდი ხარ, რა ვქნა, მაგრამ მე არ ვარ ეს ტიპი, რომელიც სადღაც კმაყოფილდება აი რაღაც მოცემულობით და აი იმ კომფორტის ზონაში, აი ესე გაჩერდება და არის უმოქმედოდ რა. ეხაც მოქმედებაში ვარ, იმიტომ რომ ნუ ბავშვებს ვზდი და ეს არის მე მგონი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი როლი, ხო? აქედან გამომდინარე, ამაზე მნიშვნელოვანი რა უნდა ვაკეთო, მაგრამ მოსაწყენი ხდება ერთფეროვნება. ისევე როგორც ცხოვრება მუდმივად აი რაღაც ეძახიან ჩემ გარემოს მე სადაც ვარ 60-ში ხარო და აღარ მინდა 60-ში ცოტა გამომიშვი ჯოჯოხეთში და აქ რო ჩამოვდივარ და ბეტონის ჯუნგლებში რო დავიარები ცოტა არ იყოს რაღაცა უფრო ისევ გრძნობ თავს რა იცი რატო ეს კონტრასტი აუცილებელია ადამიანი ცოდოა გამოკეტო თუნდაც ოქროს გალიაში აი ყველაფერი რო გაქვს მაგრამ ერთ სტატიურ მდგომარეობაში ხარ, სადღაც ესე შემოფარგლული და არ გადიხარ. რა თქმა უნდა, გავდივარ კიდეც და რაღაც, მაგრამ აი უფრო მეტი აქტიური ეს გამიჩნდა, იმიტომ რომ ადრე არ მქონდა ასე. ასეთი მოთხოვნილება არა, მაგრამ ეხლა რომ ჩამოდი, არ სანამ თქვენამდე მოვიდოდი, მეტროთი ვიმგზავრე, ამოვედი, რაღაც ამ ვიწრო ქუჩებში ისე მომწონდა ადამიანებს ველაპარაკებოდი, ვეკითხებოდი ეს ქუჩა სად არის, რაღაც ერთად ვეძებდით ამ მეფში და ძალიან სიამოვნებს რა, აი მუდმივად კომუნიკაციაში ყოფნა ესე მოკლე პატარა დროით, ძალიან დიდი ხანი მე არ მიყვარს ხო, აი დიდ ესეთ რაღაც იმეებში ჯგუფურ მსვლელობებში მონაწილეობა ან ჩემთან ბევრი ხალხი მოვიდეს ან მე წავიდე ბევრ ჩემ მეგობრებთან ერთად სადღაც გავჩერდე დიდი ხანი ან სუფრასთან დავჭდე არა ამას არ გულისხმობ ეს უნდა იყოს რაღაც აი ესეთი წერტილოვანი მივედი ვნახე გავაკეთე, წამოვედი, დავისვენე, შემდეგ აბა მეორე ეტაპი მე. აი ასეთ დონეზე კი და ამიტომ მენატრება, კი. თბილისი მენატრება ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი და რაღაცნაირად ხანდახან ვიწყენ ხოლმე, რა ესა, მაგრამ აქ რო ჩამოვდივარ, აი გეუბნები მანქანას ეგრევე ვაჩერებ, ან მოძრაობ ფეხით, ან გადავადგილდები მეტროთი, ან ავტობუსით, თან გებულობ რა, ეს რაღაცა ჩემთვის ცოტა უცხოა, არ ვიცი რომელი ავტობუსი სად მიდის, რაცა დაბნეული და ეს დაბნეულობაც მომწონს, რომ დავბორიალობ. თავარია რომ მქონდეს ამისი დრო. ამიტომ აი ასე ხო და აი ასეთია ეს არის იმ სფეროებშიც რაც მკითხეთ რა კი რატომაც არ შევეხები მუსიკასაც ხატვით ისედაც სახლშიც ვხატავ როგორც კი მომეცემა ამის საშუალება არ ვუშვებ და თქვენი მთავარი ინსპირაცია რა არის ხოლმე ხატვის დროს აი ის რასაც მე განვიცდი იმ პერიოდში აი რასაც გრძნობ, რასაც ვხედავ, რასაც მძაფრად შევიგრძნობ, ან რაც მენატრება, ან რაზეც ვდარდობ, ან რაც მის მიღმა, აი ყველაფრის მიღმა. მე ცოტა აი მომწონს ცი როგორი ტიპის სიურრეალისტურს ვერ ვიტყოდი, მაგრამ სიურრეალისტური არასტორია, მისტიკა. აი რაღაცა უფრო მისტიურ სამყაროში, ოღონდ რეალიზმიდან გამომდინარე. აი რეალიზმი და მისტიკა ერთად. ანუ იმის მიღმა ცოტა კიდე ფანტაზიას რო ხსნი. აი რა შეიძლება აი ამ აპარატის მიღმა კიდევ მეტი იყოს თუ მეტი დაინახო თუ სხვასაც გაუზიარო ის აი ამ მიმართულებით უფრო ხო და ფერწერა რა თქმა უნდა ნუ ფერწერაში ვაკეთებ ყველაფერს ამას და ინსპირაცია ეს არის რა როგორც კი სადღაც აი რაღაცას ვხედავ გადამყავს მისტიურ სამყაროში
ეგ არის ყველაზე საინტერესო მიმართულება ჩემი აზრით, რომ რაღაცის მიღმა რა არის, ეგ არის, იმიტომ რომ წინდა შეიძლება ყველაფერი კარგად ჩანდეს, მაგრამ უფრო სიღრმისეულად ეგ არის ხო, რეალურად. ოღონდ აქ ალბათ ხსნი ფანტაზიას, იმიტომ რომ ყველასთვის ის ხო არ იქნება იმის მიღმა, ხო? ერთი და იგივე. ხო, ამიტომ ნუ აი შენსას ყვები. თავარია რომ შეძლო, რომ ეს გადმოცე ფერით. ხო, და აი ამას ვცდილობ. მე იცით რა მაინტერესებს, აი რატომ გადაწყვიტეთ გადასვლა დუშეთში რეალურად? აი რა იყო? ან კონკრეტულად ამ ადამიანთან არა, ბოდიში, ამ ადგილთან ბმა გქონდათ თუ აი რა? კონკრეტულად დუშეთი, იმიტომ რომ გიორგის ქონდა ბმა დუშეთთან. მისი ბავშვობა ზაფხულობით, ხო, იქ ატარებდა ბავშვობას და მე გამომდინარე იქიდან რომ ძალიან მიყვარს სიმშვიდე, სიმწვანე და ძალიან მიყვარს მიწასთან მუშაობა. ავყევი. ანუ ერთმანეთი ავიყოლიეთ და გიორგის ქონდა იქ რაღაცა მიწა უკვე დაწყებული სახლის მშენებლობა და პრაქტიკულად ჩვენი ხელით ავაწყეთ იქაურობა. მე რაღაცა ცოტა მიწა შემოვიერთეთ მეტი, იქ რაღაცა კიდე ისა, მე იქ რაღაცა და აი ასე პატარა კოტეჯი ჩავდგით კიდე, სადაც სტუმრებისთვის, იმიტომ რომ ის არ იყო იმ ხელა სახლი, ერთი ბავშვი, მეორე გადავტიხრეთ, რაღაცა აღარ მყოფნი და აი ასე რაღაცნაირად დავმკვიდრდით იქ და ესა, თუმცა აი ახლა უკვე ვფიქრობ, რომ აღარ მყოფნის, აი ისევ განმეორდები და ვიტყვი, რომ უფრო ხშირად მინდა, რომ დედაქალაქისკენ და იცი რა, მე მგონი ბავშვებს ავყევი, მათაც უნდათ. იქ ინფრასტრუქტურა არ არის ისეთი. არც ბავშვებისთვის, ხო? ნუ აი ხა ხო იცით როგორ ხდება საქართველოში, რა ისედაც რა არის, მაგრამ მით უმეტესა ესეთ მიყუჩებულ პატარა ქალაქია ეს, არ არის არც სოფელი, არის ქალაქი, თავისი ბანკებით, მაღაზიებით, მარკეტებით, ყველაფრით რა, ფაქტიურად ყველანაირი პირველადი საჭიროება სავადმყოფო ესე, მაგრამ არ არის ის, რაც ხდები აი რაღაცნაირად ცოტა უფრო ფართოდ რო გინდა გაშალო ფრთები, არ ხდება. ნუ აი როდემდე უნდა იარო ტყეში სასეირნოდ, ხო? ეს ტყე ყოველთვის იქნება, სადაც ვივლი, მაგრამ კიდე აი სადღაც რო აი ხა დღეს რო ვიარე ამ ქუჩებში, ხო? ძალიან ის არის რა, იმიტომ რომ ხო ვიცნობ თბილისს, მაგრამ რაღაცა შეიცვალა, რაღაცა არ მინახავს, არ ყოფილა რაღაცა ქუჩებში, ხა აქ ისეთი ვიწრო ქუჩებია, რომ პირიქით დამაინტერესა, მოდი აქედან ცოტა შორიდან მოუვლი და რაღაცებს ვამბობდი დრო მქონდა. ამიტომ აი ეს არ უნდა შეიზღუდო ესე რა და არ უნდა გაჩერდე და მით უმეტეს ბავშვი, რომელიც უმეკითხება რომ რაღაცა, აბა იქ რა ხდება, აქ რა ხდება, აინტერესებს, მსოფლიოში აინტერესებს რა ხდება, მე ყველაფერი დაჩქარებულია. აი ეს დაჩქარებული მოვლენები არ უნდა ჩამორჩე. რაღაცნაირად უნდა აყვე, თუმცა არც უნდა მე ხა არა ვარ ამ ტემპის ტიპი, რომ სადღაც გადავიდე ესე ძალიან ისეთ მეგაპოლისურ ქალაქებში ჩემი არ არის, მაგრამ ისიც არ არის, რომ ესე დავჯდე და მუდმივად ესა, ხო? ნუ ცოტა რთულია. თან ადამიანისთვის, რომელიც დავიბადე დედაქალაქში, აქ გავიზარდე, აქ ესა და ამიტომ ხო, ხანდახან შემომაწვება ხოლმე სენტიმენტები და სევდა, რომ აი ნეტავ რა ხდება იქ, რომ მე აქ ასე მაგრამ ჩამოვდივარ და ცოტა ხანში მინდა რომ ისე უკან დავფრთხილდეთ. რადგანაც გიორგი ახსენეთ, მაინც გავედები მე ამ თემას, მაინტერესებს თქვენი სიყვარულის დაწყების ისტორია, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ თქვენმა შვილებმა მაშომ და ანამ გაგაცნეს ერთმანეთი და ვიცი, რომ რაღაც დროის შემდეგ დაიწყო ეს ურთიერთობა რეალურად თქვენი. ანუ აი ეგ მანდ რომ მომახვედროთ რეალურად, აი ეგ მაინტერესებს. ხო, აი გიორგის მეზობელი არის დედაჩემი თაწმინდაზე და მაშო და ანა, როცა დედაჩემთან მიმყავდა ხოლმე მაშო, იქ ანაც იქ იყო მამასთან და ბებიასთან და აი იქიდან დაიწყო მათი მეგობრობა. მე ნუ ახლა ხო ნუ რაღაცნაირად იმდენად ანა ხშირად იყო ჩემთან და მაშო მათთან,
რომ ფაქტიურად უერთმანეთოდ ერთი დღეც არ ყოფილან. ამიტომ რაღაცნაირად მე კონტაქტში შევედი მზიასთან, მე რაღაც ხანდახან რო ვრეკავდით გიორგის ტელეფონზეც დავლა, მაგრამ ასე რომ გითხრა რომ თავიდანვე რაღაც არ ყოფილა. თან მე მახსოვს რომ გიორგის ოჯახი ყავდა იმ პერიოდში. ხო და აი მე რაღაცნაირად ისე მოხდა რომ აღარც ვიცი, მაგრამ აი რაღაც განვითარდა ესე მოვლენები და სხვათა შორის დუშეთში იყო. პირველად რომ წავედით, ბავშვებიო წავიყვანოთო და ანა მეუნებოდა რომ მაკა წამოდი რა გაჩვენებ დუშეთს გაჩვენებ და მაშოც წამოწამო. ცოტა გაჩალიჩებული. მეთქე ხო აი რა მინდა ხა დუშეთში სად უნდა წავიდე და რამდენჯერმე ერთხელ ორჯერ და მე უკვე რაღაცნაირად დაეწყო ისე რომ გიორგის ის წინა ოჯახიც რაღაცა დაცილდნენ ერთმანეთს დაინგრა და ჩემთანაც იგივე ხდებოდა. ხო და რაღაცა ესე მოხდა ჰოლივუდის სცენარივით განვითარდა, ხო იცი ბავშვებმა და რა კარგია ბავშვები ხტოდნენ რომ აი ჩვენ მეგობრები ვართ და ჩვენი მამა და დედა ერთად და რაღაცნაირად ესე განვითარდა საყვარლად ურთიერთობა, კი. ბევრი ბავშვისოც ჩემი ოცნებაც ეგ ყოფილა, რომ ჩემი მეგობრის აი მამასთან დაჯახებულიყო. რაღაც იდეალური სიტუაცია პატარა ბავშვებისთვის რეალურად. ხო, პატარებისთვის ხო, მაგრამ მე ხო რაღაცები იცვლება. მე იმათ თავიანთი ოჯახები გაუჩნდათ უკვე, რაღაცა ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე საერთოდ ახლა იმდენი დრო გავიდა რომ ახლა ჩემი შვილები უკვე პატარები იმ ხელები გახდნენ რომ ამათვის ინტერესი ერთი არ აქვს და ყველა ჩვენთვის ვართ ახლა რა ასე რომ ვთქვათ. დიდად არც ანა ხშირად ამოდის, ადრე რამდენადაც უფრო ხშირი იყო ეს კონტაქტები რომ მაშო და ანა სუაკ იყვნენ. აქ კი არა დუშეთში. ეხა არა, ეხა უკვე ყველას თავისი ამბები აქვს და მიდიმოდიან და აღარ არის ეხა ესეთი ჟრიამული და მხიარულება. და როგორ გრძნობთ თავს? ჩვეულებრივად მივყვები ზუსტად იმას, რაც უნდა მოხდეს. არანაირი ეს არ მაქვს სევდა, რომ უი ჩემი შვილები აქ უნდა იყვნენ ან არ უნდა. იცი როგორ არის? აბსოლუტურად ბუნებრივია, როგორც ვითარდება მოვლენები, რომ არ გაუშვა სადღაც და არა ჩემსკენ მოვიზიდო. არა, ყველას აქვს თავის ცხოვრება, ყველას აქვს თავისი ინტერესი. ყველას როგორც უნდა, ისე უნდა მესტუმროს, ისე უნდა წავიდეს, რა დოზითაც უნდა მოვიდეს და როგორც უნდა წავიდეს და თან მე არ ვარ აი ხა ესეთი ტიპი რომ მაინდა-მაინც აიო შევიკრიბეთ ყველანი. მე არ ვარ. გიორგი უფროა ეგეთი ტიპი, ხო? ხო და რა ვიცი, ახლა ჯერჯერობით ესე ვართ რა. ის კი არა, მე ჩემთვის ვარ უფრო გიორგი თავისთვის. აი რაღაცა თავისი ცალკე სამყარო შეიქმნა იქით, მე აქეთ ბავშვებთან ერთად და ეხლა ვცდილობ რომ ეს ბავშვებიც იქნებს სადმე იქით და მე ისე მენატრება რომ აი ჩემი სივრცე მქონდეს, უფრო მეტად დამოუკიდებელი ვიყო. გადაღლილი ვარ. ძალიან ბევრი რაღაცა ავიღე ჩემ თავზე და ადრე რა ყოდა პატარები იყვნენ, ძიძები ყავდათ ხო ბავშვებს. ახლა ასე აღარ არის. როგორც ის დამხმარეებიც ესე არა, ხო, აი ფაქტიურად არა, იმიტომ რომ ერთი ძიძა, რომელმაც თემო გაზარდა და რომელიც არის ძალიან ახლობელი. იმდენ თემო იყო ერთი თვის რომ მოვიდა ჩვენთან და სულ ჩვენთან იყო. ოჯახის წევრი. ოჯახის წევრი, შემდეგ თომას ნათლიაც კი გახდა. თომა რო დაიბადა, მოთხარი, ეკა იმდენად ახლობელი ხარ, რომ არ შეიძლება მეთქი ნათლია არ იყო. აი ასე რაღაცნაირად ისე ვითარდება, აი სულ რაღაცა ცვლილებებში ვარ, წვამბებში. მე რა არის, იცი, ეკას უკვე დედა გერმანიაში ყავს გათხოვილი. იქ მიდი მოდის, ჩემთვის ესე აღარ ცალია, რომ ჩამოდის კი არის ჩვენთან, მაგრამ ბევრი რაღაცები შეიცვალა. ამიტომ დავრჩი მე ამ ბავშვებთან, აი ძიძაც, სახლის ისეს დამლაგებელიც ყოფილი და ადრე უფრო ინტენსიურად ვხატავდი. ეხა დრო აღარ რჩება სამწუხაროდ, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეგეც შეიცვლება. იმიტომ რომ იმდენად სწრაფად იცვლება ყველაფერი, რომ ბავშვებიც გაიზარდნენ. ასე რომ აი ყველას რაღაცა ჩვენი ადგილები გვაქვს, ჩვენი საქმეები გვაქვს და ყველა თავისას მაშვება რაღაც ავითარებს თავის პროფესიულ თუ პირად თუ რაღაცა ურთიერთობებს. მე როგორც გიყურავთ თქვენ, ხართ აი ძლიერი მენტალობის მქონე ადამიანი, მგონია რომ აი
ადვილად ვერ გაგტეხთ რაღაც მოვლენები და ის ინტერვიუც მაქვს მოსმენილი, რომ ძალიან რთულ მომენტში როგორ უცბად რეაგირებთ ხოლმე და არ იბნევით ესე და მაინტერესებს როდესაც თქვენი მეუღლე იყო პრეზიდენტი, მე მაქვს წაკითხული, რომ გიორგის აქვს ნათქვამი, რომ ჩვენი ურთიერთობის ამ პერიოდში თავდასხმის ობიექტები გავხდითო და ამ ხალხისგან, მედიისგან ის თქვენ მაგ მომენტში როგორ გავუმკლავდით ამ ყველაფერს? თუ არც შეგხებიათ ეს? არა, როგორ არ შემხებია კაცო. თან გიორგი ხო პირველი იყო, ვინც წამოვიდა რაღაცაებიდან, ჯგუფიდან. დღეს უკვე ჯგუფს ვეძახი, ვერაფრით ვერ დავარქმევ მას რაღაც სახელმწიფოს სახელს და მმართველი. აი იქიდან როგორც კი დავინახეთ, რომ იქ იმდენად რადიკალურად შეიცვალა სურათი და სხვა მიმართულება მიეცა, ჩავთვალეთ, რომ ეს იყო ტყუილი, ჩვენ მოვტყუვდით, მოგვატყუეს და ამიტომ რაღაცნაირად უნდა განვერიდოთ ამას, ხო? და ვთქვათ, რომ ეს ის არ არის, რაზეც რისთვისაც ჩვენ ვიბრძოდით და გავიმარჯვეთ. და იდეაში კარგი იყო, მე ამას არ ვნანობ, რომ გავიმარჯვეთ და ის რაღაცა დამთავრდა. ის უნდა დამთავრებულიყო, გადავედით სხვა ეტაპზე და ნამდვილადაც საჭირო იყო სხვა ეტაპზე გადასვლა, მაგრამ ვაი ამ ეტაპს, ხო? მაგრამ რა აღმოჩნდა, უცებ ჩვენ გავხდით თავდასხმის ობიექტები, რომ ჩვენ არ ვიყავით იმის ღირსი თურმე, რომ ჩვენ ვიყავით თურმე მოღალატეები. და ეს ძალიან გულსატკენია, იმიტომ რომ მე ყოველთვის იმ აზრზე დავრჩები, რისთვისაც ვიბრძოდი და ეს ბრძოლა იყო დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის, ადამიანის უფლებებისთვის, ეკონომიკური სიდუხჭირიდან თავის დაღწევისთვის და ისეთი ღირებულებისთვის, რასაც ქვია დამოუკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფოს შენება. და ამას საფუძველი ქონდა უკვე და ჩაყრილი იყო ეს საფუძველი, იმიტომ რომ წინა ხელისუფლებამ, რადაც არ უნდა მე ბევრი რამე არ მომწონდეს, მათ მოახერხეს, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები გაამაგრეს, ააშენეს და ჩამოაყალიბეს და საჭირო იყო, რომ ისა, მაგრამ ადამიანის უფლებებზე ვეღარ გაქაჩეს. ძალიან ცუდად მოიქცნენ, ამიტომაც დაამთავრეს იმათ თავიანთი მმართველობა. 9 წლიანი თუ რა იყო, რომ დღემდე რო გვაყვედრიანი 9 წლიანს, ხო? სასაცილოა, რომ აი ამდენი წელი გავიდა იმის მერე და კიდევ იმაზე ლაპარაკობენ, მიუხედავად იმისა, რომ იმ სიბნელიდან ჩვენ ზუსტად იმ მმართველობამ გამოგვიყვანა, რომ რაც აირჩია ხალხმა იმ პერიოდში. მე მაგალითად მართალი გითხრა, ხმა არ მიმიცია მაშინ ნაციონალური მოძრაობისთვის. არ მიმიცია ხმა. მაგრამ ხო ფაქტია, რომ პირველი ეტაპი მათ ისე უშეცდომოდ გაიარეს, რომ 90-იანი წლების მერე განათდა თბილისი, ჩაეყარა საფუძველი ყველანაირ სწორ ინსტიტუტებს და განვითარებას, წავიდა ბევრი რაღაცა წინ, ხო? ხალხს დაეტყო, რომ ამოისუნთქეს იქ რაღაცა ქურდული მენტალიტეტები, იქ ისინი ყველაფერი ნელ-ნელა უბრალოდ სადღაც მაინც გაჭედეს. ხო, მაგრამ დამთავრდა ის ამბავი. ახლა თავიდან დაიწყო. ერთი და იგივე წრეზე დავდივართ და რაც მაშინ იგრძნო გიორგიმ, ზუსტად იმის წინააღმდეგ თქვა, რომ მე არ მინდა რა, მე ვიბრძოდი იმისთვის, რომ ეს არ ყოფილიყო და რატომ ვტრიალდებით უკან. და აი იქ ატყდა მერე უკვე ეს, რომ შენ ხარ უმადური თუ რაღაცა, რა უმადური, როდის ყოფილა, რომ გიორგის ძალიან უნდოდა, რომ ან პრეზიდენტი გამხდარიყო, ან მინისტრი. ნამდვილად. და თვითონ ამბობდა მაშინ იქაური ვინც იყვნენ იმ პერიოდში, აი გიორგის რამდენი ხვეწნა დაჭირდა, რომ მინისტრი გამხდარიყო. იმიტომ რომ მაშინ გიორგი იყო რექტორი, ჯიპას რექტორი იყო. და ძალიან კარგად მიდიოდა იქ საქმე. ბაკალავრი დაარსა, რაღაცა რამოდენიმე ფილიალი გახსნა და ძალიან აქტიურად მუშაობდა თავისი მიმართულებით. მაგრამ რადგანაც პოლიტიკაში სულ იყო გიორგი, ამიტომ გაყვა რა ამ ემას და
ნუ მერე აღმოჩნდა, ნუ მესხმოდნენ თავს ხარ, რა თქმა უნდა, ბოტები, ტროლები, რაღაცები, მაგრამ არასოდეს ჩემზე მაინდა-მაინც ისე არ უმოქმედია, რომ ამას ჩავეგდე მე რაღაცა ესეთ სასოწარკვეთილებაში. ნუ მათი სამსახურია. ვინც თავზე იღებს აი ესეთ სულელურ როლს, რომ აი ესეთი უბედურია, რომელიც კადრს მიღმა ილანძღება. არც სახელი აქვს, არც გვარი. წესიერად ანაზღაურებაც არ აქვს. ხო ხარ, რამდენ სუხდიან ისეც, რომ აი ესეთ ცუდ დღეში იგდებს. მაგაზე მახსენდება ჩემი ცოლის და ქალების აი ზუსტად, ხო რა. აი მოკლედ არ ვიცი ამ გოგომ ქეთიმ ისეთი სიმსონები ჩაატარა, რომ მე მგონი კიდე უფრო წინ წავიდა და შორს და ღრმად. ხო, ასე რომ ესეთ იცი რა არის, ასეთ თავდასხმებს უნდა გაუძლო, იმიტომ რომ როცა ხარ შენ ობიექტი, რომელიც არის ესეთი ინტერესის ობიექტი ხარ, ბუნებრივია თავს დაგესხმევიან და თან რა თქმა უნდა ცუდად. მაგრამ იმდენი კარგი მოდის და პოზიტივი, აი თუნდაც ქუჩაში რო გავდივარ, ან რაღაცა კომენტარს რომ მიწერენ, ან ვიღაცა რომ ხვდება, არ ვიცი, კარგისმეც მე ესე პირდაპირ არაფერს არ ვხედავ. თან სულ უცხო ადამიანებისგან. ეს არ არის რომ ჩემგან ვინმეს რამე უნდა და იმიტომ ხდება. არა, აბსოლუტურად უცნობი ხალხისგან ვხედავ ძალიან დიდ რაღაცნაირ აი მიმღებლობას და აღტაცებას. და ეს მე მაბედნიერებს და ეხლა სადღაც ვიღაც ჩასაფრებული ტროლი რო დამიწერს რომ ბაკაში გათახსირებულო რაღაცა არ ვიცი რაღაცას მომაძახებს ხო და რო არც ჩანს ვინ არის. ახლა იმაზე როგორ გავპრასტე. თუმცა ხო, ნუ რაღაც გარკვეულწილად უსიამოვნო არის რა თქმა უნდა. თქვენ თქვით რომ ჩემი აი წეგან თქვით რომ ჩემი უდიდესი როლი არის დედობაო. ამიტომზე ეგრეა და ის არის რომ პირველი შვილი როდესაც გაგიშთა დაახლოებით 21-22 წლის იქნებოდით ხო? 20-ის. და მეორე შვილი 40 წლის. 42 წლის. ამ ხელსაუბრობა რო არის შვილების შორის ასე ვთქვათ და ის ნუ უფრო ახალგაზრდობაში და ეს უფრო დაღვინებული რო ხარ ადამიანი მაგ ანუ ამ ხელსაუბრობა რო არის. რა განსხვავება რეალურად? ანუ დედობის სტილში უფრო ადვილია, უფრო რთულია თუ აი რა არის რეალურად? უცი რატო? აი მაგაზე ვიფიქრე და სულ ამბობენ რომ აი რო გაიზდები მაშინ უფრო სწორია ბავშვი. იცი რა არის? მანდ ბევრი ნიუანსია. რომ გაიზრდები და უკვე მყარად დგახარ და რაღაცა ალბათ მაგ თვალსაზრისით ამბობენ რომ სწორია, მაგრამ ამ დროს ახალგაზრდა რო ხარ, უფრო მეტი ენერგია გაქვს და უფრო ნაკლებად განიცდი რაღაცებს. ასე რომ ესე ვერ იტყვი ერთმნიშვნელოვნად. მე ახალგაზრდა რო ხარ, იმდენი ცნობის მოყარეობა და იმდენი ინტერესია დასაკმაყოფილებელი და შესასრუტი რომ რა დროს ბავშვია. ბავშვი რო ყავს, მთლიანად შენი თავი უნდა მიუძღვნა. ნუ სხვანაირად რაც არ უნდა დამხმარე ყავდეს. ნუ ან უნდა გადააბარო ვიღაცას და შენთვის წახვიდე, ან მაშინ რაღაცა ჩენი ბავშვს, ხო? არ ვიცი, მოკლედ მანდ ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ არსებობს, იმიტომ რომ მიფიქრია მაგაზე და ახლა მართლა რომ უნდა დავისვენო და წყნარად უნდა ვიჯდე, რაღაცა თავიდან დაიწყო ეს ჩემი და აჭამე, დაბანე, ხო? ასე რომ ბავშვი თუ ყავს, ყოველთვის უნდა იყო მობილიზებული და კონცენტრირებული იმ ბავშვის გარშემო, იმიტომ რომ იმას ჭირდება დედა. დიდი დოზით. რა თქმა უნდა, მე ზედმეტი მომივიდა პერედოზი ქვია მაგას რა, მაგრამ იმიტომ რომ ნუ ხა დადიან სამსახურში ადამიანები და აქვთ რაღაცა სხვა საქმე და ნუ მე არც სამსახურში დავდივარ, არა, სულ ვარ ბავშვების გარშემო და ესეც არ შეიძლება. თუმცა შვილი როცა ყავს, გინდა ყავდეს ახალგაზრდას, გინდა შუახნისას და გინდა ხანდაზმულს და არ ვიცი. შვილი არის ის ადამიანი, რომელიც შენ ნახევარზე მეტს გართმევს და მას უძღვნი ძირითადად შენ თელ დროს, ენერგიას და ნუ რა გამოცდილება რაც გადააგროვე დებ იმ ბავშვში. ძალიან რთულია. გყავთ შვილი?
არა. რამდენი წლის ხა? 22. ხო, 22. მე უკვე მყავდა, წარმოგიდგენია 22 წლისას და თვლი რომ დედა ჩემი რო არა, არ ვიცი, ხა მართლა იმ პერიოდში საერთოდ არ მესმოდა რა უნდა. მაგრამ მე და მაშო ერთად გაიზარდეთ, ხო? ერთად გადავედით მე. რაღაცა პერიოდი დედა იყო ჩემთან ერთად. მე მარტოები გადავედით საცხოვრებლად და მაინც ვართმევდი თავს, მაგრამ მეგულებოდა სულ დედა. მე რო რაღაცა მჭირდებოდა, დედა იქვე იყო და შემეძლო რომ მაშო დამეტოვებინა. 1 დღითაც, 5 საათითაც და ბოლომდე ნდობა იყო თან. ხა ასეთი ნდობა შეიძლება ძიძას მიმართ არ კონდეს, ვიღაც მეზობლის მიმართ არა, ხო? იქ ნათესაური კავშირი და ხა ბებიასთან ბავშვს მთელი იმეთი დატოვებ გულით და 7 გულით თან რა და ასე რომ ძალიან რთულია, ვერ იტყვი ბავშვი ხა ამ ხელასხვაობით, მე რა ხო მაინც ბავშვი გაჩნდა, მაინც შენი თავი უნდა გადადო და მასთან ერთად გაატარო დიდი დრო. და მე კითხვა მიჩნდება, მარტო გადავიდით რო ახსენეთ, მარტო ხელა დედა იყავით, ხო მაგ პერიოდში? მარტო ხელა დედა. და რამხელა ისედაც ბავშვის გასდა როგორ რთულია რეალურად, მაგრამ მარტო როსტი კი გეხმარებოდა დედა, მაგრამ ძირითადად ბავშვის გასდა მარტო მოგიწიათ თუ სწორად. ძალიან ბევრი ოჯახი იცით რომ მამაა ჩართული? არა, უფრო ეგ უფრო ის არის. ამიტომ იცი რა არის? იშვიათია, მე მყავს ესეთი მეგობრები, როცა მამები რამოდენიმე მახსენდება, რომ მამები კიდევ უფრო აქტიურები არიან ვიდრე დედები, მაგრამ ეს არის, პროცენტულად რო ვთქვათ, 100-დან 2, 1000-დან 4. და ასე შემდეგ რა. ასე რომ მამები თვლიან ეს რაღაცა ესეთი არქაული იმითი რომ შევხედოთ რომ კაცი არის მონადირე, რომელიც მიდის სარჩოს მოსაპოვებლად, მოაქვს ბიზონი და დედაკაცმა ეს ბიზონი უნდა გააკეთოს იმისთვის რომ ბავშვსაც აჭამოს, ქმარიც დააპუროს. მაგრამ დღეს ხო ბიზონებზე აღარ ვნადირობთ, ხო? ქალიც ზუსტად ისეთივე აქტიურია, მაგრამ მაინც შერჩა ქალს ის ვალდებულებები, რომ იმ კაცსაც უნდა მიხედოს, ბავშვსაც, ოჯახსაც დაალაგოს, დარეცხოს, გააკეთოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და რა ვიცი, რა გითხრა ხა. მე ჩემს გარშემო ვიცი მართლა 2-3 ადამიანი კაცი, რომელიც ბავშვთან დიდ დროს ატარებს, დანარჩენი ვიცი რომ არა დედამ უნდა მიხედოს ბავშვს და რა ხო, ფინანსურად თუ ხა და იმ ფინანსურადაც არ ვიცი, მე მგონი დედა უფრო აქტიური. მოკლედ დღეს ქალები არიან ძალიან აქტიურები. ხო, და ჩემ შემთხვევაში რომ მეკითხებით მარტო ხელა დედას, არ მიგრძნია მაინდა-მაინც რომ ჩემ შვილს რამე აკლდა. არა, იმიტომ კი არა რომ იმიტომ რომ მარტო ხელა დედა მართლა ის არის, ხო? ხა სად ის რომ ოჯახში ორივე ნახევარი დედაც და მამაც ერთად უვლის შვილს და სად ის რომ მარტო დედა ზრუნავს, ხო? იქ მამა თუნდაც ის ეკონომიური თვალსაზრისით რაღაცნაირად ეს არის რა, ავსებს მაინც, ხო, ამას, მაგრამ მაინც დედაზეა ყველაფერი. მაინც დედა, რომელიც ბავშვს აბანავებს, უცვლის, დაყავს, მიყავს, მოყავს. მამა მცირე იმეთია ჩართული, ძალიან ცოტა როლი აქვს. თუმცა, რო შევატრიალოთ სურათი და ვთქვათ, ბავშვის გადმოსახედიდან, ბავშვს მოწონს, როცა დედაც და მამაც გვერდზე ყავს. სისავსის შეგრძნება აქვს და მისი საყრდენი
ძლიერი მამაც არის, კაცი მამრის სახით და სინაზე დედაც მის გვერდზეა. იმიტომ რომ ეს ერთი მთლიანობა უნდა იყოს შეკრული და ბავშვის ინტერესების გამტარებელი, მაგრამ თუ მამა ახლა ვერ მამობს და თუ დედაც რაღაცა ვერ არის თავის მატორზე, მაშინ ხო ჯობია ან ერთი იყოს ბავშვის გვერდზე ან მეორე. თუ ჯანსაღია ორივე დედაც და მამაც, მაშინ იდეალური ვარიანტია, მაგრამ არ გვხდება ხშირად ასეთი ოჯახები სამწუხაროდ. ზოგადად ბოლოდროინდელი მოვლენებიდან გამომდინარე, აქტუალურია პატრიარქის ნათლურების განსაკუთრებული ხვედრი რეალურად და ჩვენ ვიცით, რომ ილია მეორემ მონაცლა თემო. ამ გზით შემოვიდა რეალურად თქვენთან და აი მე მაინტერესებს, ანუ როდის გაიცანით თქვენ, თუ გახსოვთ? პატრიარქი როგორ არ მახსოვს, კაცო, ძალიან იცი როგორი ტიპი იყო, პროგრესული ადამიანი იყო, რა თვალსაზრისით გულისხმობ. მე რო დამირეკეს მკითხეს სხვათა შორის, რომ აი როგორცო თემოს ნათლიაზეო და მე ვთხარი, მოდი თემოს ნათლიაა პატრიარქს იმდენი ყავს მონათლული, ეგ ნაკლებად საინტერესოა მეთქი თემა. ჩემსაც გეტყვით თქო, იმიტომ რომ ჩემს და გიორგის ამაზე ერთობაზე ატყდა ამბავი, რომ პრეზიდენტს ოფიციალური ცოლი უნდა ყავდეს, ხელმოწერილი თუ ჯვარდაწერილი თუ რაღაცა. მსოფლიოში მე რამდენი ვიარე და რა ვიცი, 3 წყვილი ვნახე პრეზიდენტის და ესა, რომელსაც მართლა ეს ქონდათ ესეთი ოფიციალური კავშირი დანარჩენი ყველას. ხო და ну кай ხო და პატრიარქი იცნობდა გიორგის. ესე ძალიან ახლოს არა, მაგრამ რომ მივედით, თქვა რომ მოდითო ჩემთანო. აი ეს ახალი ამბავია რა, რომ გიორგი აირჩიეს პრეზიდენტად, ну არჩეული პრეზიდენტ. ერთად მივედით. ხო და მან გაიყო აზრი, რომ რას ნიშნავს? ხო, რომ როგორ შეიძლება რომ უმაღლეს იერარქთან თან რელიგიურ მემაში წრეში, არ ვიცი, ну რაღაცა ეს გაუგებარი ესა და აი მანდ მომეწონა ყველაზე მეტად პატრიარქი, რომ არა როგორ მოდითო რაზეა ლაპარაკი და მე რომ მქონდა ურთიერთობა ვკითხე, რომ მოთხარი იცი რა არის მეთქი უწმინდესო თქო, აი რატომ მოხდა მეთქი ესეთი რამე, ძალიან დიდი თავდასხმა იყო თქო და თქვენ მეთქი პირიქით იმავე დღეს გადაწყვიტეთ, რომ კარი გაგეღოთ, ესა ხო, ну რელიგიურად შეიძლება ეთქვა, რომ მოდით არა, რაზეა ლაპარაკი და თქვენ როგორ თვლით მეთქი, აუცილებელია რომ ჯვარი დავიწეროთ, თქო მე და გიორგემ და ხელი მოვაწეროთ მეთქი, ჩვენ ხო ერთად ვართ მაინც და გვინდა ერთად ყოფნა და გადავწყვიტეთ და არა სისულელეო. აი მე თვითონაც გამიკვირდა, იმიტომ რომ ხო შეეძლო ეთქვა, რომ კარგი იქნებოდა, მე გირჩევთ, ან რაღაც ეგეთი. არა. იცი რა მითხრა? მითხრა, რომ როცა მოგინდება და როცა ეს დრო დადგება, თქვენ თვითონ იგრძნობთ ამას და გადადგავთ ამ ნაბიჯს და მანამდე რა საჭიროა? თავარი ხომ სიყვარულია. რატო ამეტირა? იმიტომ რომ სატირელია, მეც ესე ამეტირა. იმიტომ რომ ახლა ხო, ну აი ესეთი ძლიერი და ამხელ ამდენი წლის გამოცდილება ქონდა ამ ადამიანს, რომელსაც ამდენი ტკივილიც გამოუვლია, სიხარულიც, რაღაცა მე არც მომწონებია მისი ნაბიჯები, გამიკრიტიკებია კიდეც, მაგრამ საკმაოდ ძლიერი პიროვნება იყო, ძალიან კარგი პოლიტიკოსი ვიტყოდი და ფანტასტიკური დიპლომატიის მატარებელი ადამიანი და კარგი იუმორით. და აი უცებ ეგეთ რამეს მეუბნება, რომ არა მაგაო, თან ის თავის დინჯი, ხო ცეთ მშვიდი ხმით. როცა თქვენ გადაწყვეტ, აი მაშინ შეგიძლიათ აქამდე თქვენ უნდა გაარკვეთ. ესე იგი გაოგნებული ვუყურებდი და ჩემთვის ეს იყო ახტაცება, რომ რამდენს ნიშნავს ხო, რომ ადამიანმა, რომელიც რელიგიაშია, რომელიც ქრისტეს მსახურია, ხო? ცებ მეუბნება, რომ თავარი სიყვარულია და თქვენ რადგან ერთად ხართ დღეს, ვინ რა იცის ხვალ რა იქნება, ხო?
თქვენ დღეს ერთად ხართ. თქვენ უნდა შეეცადოთ, რომ ეს ყველაფერი კარგად და ბოლომდე, მაგრამ ახლა მე რო დღეს ჯვარს დავიწერ და ხვალ აღარ მომინდება რა, ახლა მე გავაправე დღეს ეს ურთიერთობა და ხო, ამიტომ იცი რა არის, ეს ესეთი მისი დამოკიდებულება, ესეთი საკითხების მიმართ დასაფასებელი იყო, რა თქმა უნდა. და მე ეს კარგად მახსოვს და რა თქმა უნდა მე რო ხა ნიკოლოზობაზე მოვნათლეთ თემო და პატრიარქი იყო მისი ნათლული. აჩუკა ჯვარიც, მე ჩაიხუტა გულშიც და ძალიან ესეთი, რა ვიცი, მე მეგობრული ურთიერთობა მქონდა მასთან. ხშირად ვიჯექი და რაღაცებს ვეკითხებოდი და უყვებოდი და მეკითხებოდა პოლიტიკაზეც. ხარო არის ემისი პერიოდი, აი ამ ალერგიული, რომ დაფრინავე რაღაცები ხანდახან მეჭედება. მეც ეგრე მაქვს ხოლმე ვიხჩობი და იმაზე მაქვს კიდე, როგორ მიყვარს კატები და კატებზე. მე ძალიან მიყვარს კატები, ცხოველები მიყვარს ყველაზე მეტად. ძაღლები, კატები რა ვიცი, რეები არ მყავდა, ყველანაირი ცხოველი. ძროხებიც ხო ყავდათ? ყავდა. სარკასტიკიდან რომ დამირეკეს. ეგ შემოხდა. და აი მე დარდებში ვარ ამ ძროხებზე და ზუსტად ვიღაც მირეკავს. აზზე არა ვარ თან ვინ არიან, მერე გავიგე. და ძროხებიო და ვა, მეთქი ახლა მომისმენეთ რაღაცა და ეგრევე მომინდა რომ გამეზიარებინა, რომ რაღაცა ვიღაცა ძროხაზე მეკითხება, იმიტომ რომ არავის არ აინტერესებდა ჩემი ძროხები და მე დარდებში ვარ ამ ძროხები, რატო გავყიდეთ, ვაიმე და დრაგვეშველება ახლა და უცებ ვიღაცა მირეკავს და მე ვნება თქვენო ძროხებიო. კი მომისმინეთ ახლა მოგიყვებით ძროხებზე ამბავს ვაფშე არ აინტერესებდათ აღმოჩნდა. თურმე რაღაცა უნდათ რომ ეღადავა და მე მთელი გულით მინდოდა რომ მომეყოლა რომ რა განვიცადე ამ ძროხების დაკარგვაზე და მე აღმოჩნდა რომ თურმე ვიღაცები არიან ვინც ეს ურეკავენ და რაღაცა თავის პოდკასტი აქვს ეგ არის მაგათი ფორმატი რეალურად. ხო ეგ არის მაგათი არა საერთოდ არ მწყენია. მე როგორ დაამთხვიეს? ვიდარდე რომ არ მომისმინეს მინდოდა ძროხებზე. მე მოგისმენთ რა ხდება ძროხებზე. აი ძროხები შევიძინეთ და იცი რა არის მე ვერ მოვუვლიდი ახლა ძროხებს, ძაღლებს, კატებს, ბავშვებს ყველას ერთად. ამიტომ ვისაც შეეძლო მოვლა იმასთან ერთად ყავდა ეს ძროხები, თავისი ძროხები და ჩვენი გავაერთიანეთ და დავამეგობრეთ და მე იმათაც მობეზდათ როგორც ჩანს რა თუ არ ვიცი, რაღაცა მოხდა, იმიტომ რომ ცხენებიც ყავს. ამ ცხენებს ვაქირავებთ. და სხვათა შორის ძალიან ლამაზი ტყეა იქ კურკოს ტყე. იმაშიც არის Facebook-შიც და მე მგონი Instagram-ზეც გვერდი კურკოვუცი ქვია. ხო, სადაც შეგიძლია რომ დაჯავშნო და ცხენებით გაგასეირნებენ. და ამ ცხენებთან ერთად ძროხებიც იყვნენ, მე ისევ ძროხებს უბრუნდები. ჩემი საყვარელი ორი ცალი ძროხა. აი რომ ვეღარ უვლიდით უკვე და მართლა არ შემეძლო ახლა და გავგვარდნილიყავი და არც მოწველა ვიცი, არ ვიცი ეგეთი რაღაცეები და კიდე ახლა მოწველა მესწავლა და მაგრამ ამ პროდუქტს რაც მოქონდათ უკვე რძე ვადუღებდი, ვაკეთებდი ხაჭოს, მაწონს, ყველის გაკეთება ვცადე. ძალიან მინდოდა რომ ეს რაღაცა ნატურალური, კარგი პროდუქტი და თან ეკონომია რა, იმიტომ რომ იქთან არ იცი რას ყიდულობ მაღაზიაში, რამდენად ხარისხიანია პროდუქტი. და თანაც უძვირესია, ხო? ხა რძის პროდუქტი ძვირია, თან ძალიან კოლოსალური რაოდენობით მოვიხმართ. რატომღაც, აი მაწონსაც, ხაჭოსაც, რძე ფაფებში და ყველი თავისთავად, ხო? კიდე რა, კარაქი ის მქონდა, სადღვები კარაქის იყიდა გიორგიმ. და ეს რაღაცა ცალკე რო ის ძალიან საინტერესო ამბები შეიძლება ამ რძისგან დაატრიალო, იცი? იმიტომ რომ აი როგორ შეგიძლია რომ ნაღები გამოიყვანო და ეს დანარჩენი პროდუქტი. აი ბევრი რაღაცის მიღება შეგიძლია რძისგან. რატო გაყიდეთ ეს ძროხები? ვერ მოუარეს იმათ ვისაც ჩავაბარეთ და მე ვერ გავქაჩავდი რა. ძალიან რთული საქმიანობა. ხო, რა თქმა უნდა, ხო და ამიტომ აი ეს ძალიან დიდი იმითი, მაგრამ აი ხა სულ ვფიქრობ, რომ იქნებ ერთი ცალი ძროხა მაინც შევიძინო და
აი ამ ძროხასთან რაღაცა იმიტომ რომ ერთ ძროხასაც აქვს იმდენ რომ მე არ ვყიდდი ამ პროდუქტს. დეჟე მკითხეს მაშინ რომ დამირეკეს რომ ხო არ ყიდიანო თუ რაღაცას ამბობდა იქიდან მესმოდა ხმა და არა ასეთი ტიპის განვითარება არ ქონია, მაგრამ თუ განვითარდებოდა რატომ ფერმერობა რა მაგარი რამეა, ხო? იცი რა არის ზოგადად აი ამ ადამიანებს რაღაცა კატეგორიას რაღაცნაირი შეზღუდული თავისი ზედაპირული აზროვნება აქვს, რომ თუ ინტელექტუალურ ნაწილში, აკადემიურ ნაწილში მოღვაწეობ და რაღაც არ გაქვს სოფელთან არ უნდა გქონდეს, ძროხა არ უნდა იცოდე, ეს რაღაცა ქათამი ტეხავს, ეს არ უნდა ადრე მახსოვს აი კიდე კარტოფილიო დარგო პრეზიდენტმა, ვაიმე ხალხო ვამბობ კარტოფილი დავრგე, კაცი ხო არ მოვკალებ, პირიქით, ხო? რა ხუმანურობას. არა ჩემი პატარა ბოსტანი მქონდა, შარშან ვერ გავაკეთე, ვეღარ შევძელი, იმიტომ რომ არავინ აღარ მყავდა გვერდზე. შენი კიტრი რო გაქვს, შენი პამიდორი, იქ რაღაცა ჩახვალ მწვანილს მოწყვეთ. რა ვიცი მე მთელი მთელი თეთრი სახლის პიარი იყო, აი მიშელ ობამას ჰქონდა აწყობილი მაღაზია, რომ კალათას გადაიკიდებდა ხელზე და შიგნით სტაფილოებს და კომბოსტოებს ჩააწყობდა და დადიოდა, რომ შემომხედეთ რა მაგარი ტიპი ვარ, რომ მე აი ამ ბიოპროდუქტს თვითონ ვუვლი რაღაცა და აი ჩემთვის, ხო, ოჯახისთვის. ეგ ძალიან დაფასებულია ამერიკაში პირიქით, ხო? ხოდა რამ გამოაშტერა ეს ხალხი რომ არის სასაცილო რითი არის რომ მე სადაც მიწა მაქვს, მიწა არ მოვაცდინე და რაღაცა ჩემთვის პატარა ბოსტანი გავაკეთე. ახ პრეზიდენტმა კარტოფილი დარგო, არ ვიცი, ხო. აი იცი რა არის, ჩვენი საზოგადოება მაინც უმწიფარია ბევრი რაღაცეების მიმართ რა. ამიტომ ამათ კაი ტიპობა გონიათ, რომ აი რაღაცა ისეთი ტრენდული ტანსაცმელი, ხელი არ უნდა გაანძრიო, რაღაც კარგ მანქანაზე უნდა. აი არ არის ესე. ხვდები, პირიქით, რაც უფრო შენ ახლო მიხვალ აი ბუნებასთან, მიწასთან, რაღაცნაირად იგრძნობ, რა არის მართლა ღირებული. იმიტომ რომ რა ვიცი, იმ მანქანას ხო ვერ შეჭამ, რომ უცებ შიმშილობა. ხო რა, ხო მოგინდება რომ რაღაც წახვიდე და რაღაც მოიპოვო, ხო? ეგ არის შენი პირველადი, არ უნდა გქონდეს ეგ. ამიტომ არის რომ მთელი მსოფლიო დღეს ემას აკეთებს, აქცენტს აკეთებს ბიოპროდუქტზე, ეკოლოგიურად სუფ და იქ ცდილობენ რომ ნავთობი ნაკლები მოიხმარონ, წყალინს გავუფრთხილდეთ ძალიან, იქ რაღაცა ფილტრები დავაყენოთ, გავწმინდოთ, არ დავაბინძუროთ და ასე შემდეგ. ამაზე უნდა გქონდეს ძალიან ესეთი უპირატესად უნდა იყო კონცენტრირებული ამ საკითხებზე და არა ქილიკის ეს უნდა გახდეს, ხო? იმიტომ რომ მართლა სასაცილოა ხარ, ასე უნდა გამოიპრანჭო და რაღაცეები და უცებ რომ აზრზე არ ახარ მართლა საიდან რა გაცვია, რა მოდის, რასა აქვს მართლა ფასი. ხო, მე არ მესმის რა, არ ვიცი. ამიტომაც ხო, ცოტა იყო ხოლმე რომ აი ეს გაურკვევლობები იყო, რომ მაკას ბოსტანი აქვს და პრეზიდენტმა კარტოფილი დათესა და რა არის ამაში სასაცილო, ვერ ხვდები. სასაცილოა ის ადამიანი, ვინც ვერ ხვდება. რომ აი პრეზიდენტ რაღაცა მახსოვს ერთხელ კიდე ეს შალვა რამიშვილმა მოაგზავნა ვიღაცა თავისი ტროლი. ოღონდ ტროლი რა ჩანდა და არ ვიცი ისა რომ მაშინ ჯერ კიდე მე მგონი იყო ჩვენთან დაცვა, იყო. გარეთ ჰქონდათ ისეთი ვაგონები და იქიდან აკონტროლებდნენ რა ვინ მოდიოდა, ვინ მიდიოდა და მოვიდა და ეკითხება დაცვას. რომ სვარშიკი პრეზიდენტიო აქ ანუ შემდუღაბებელი. სვარშიკი პრეზიდენტი აქ ცხოვრობსო და რატო იცი? გიორგი მისწავლა ეს დუღაბი. ძალიან დაინტერესა რა და ძალიან მაგარ რაღაცეებს აკეთებდა. იმდენი რაღაცისა აქვს აი შექმნილი ამ ფოლადისგან. რაღაცა სხვადასხვა ტიპის და მაგაში რა არის ცუდი?
არა ცუდი კი არა გაგიჟებული ვიყავი ამაყად თავაწეული დავდიოდი და აი ეს ტუტუცი ვიღაცა აი უსაქმური ორი წიგნი რო არა აქ წაკითხული დუღაბი კი არა არ ვიცი კბილების გახეხვა თუ იცის წესიერად ეგეც არ ვიცი მოვიდა და გადაობდა რომ სვაშიკი პრეზიდენტიო აქ ცხოვრობს აი ამიტომ იცი რა არის აი ეს საზოგადოება სულ აი ამ თუნდაც ამ პოდკასტების ამ რაღაცების სახით აი მუდმივად ჭორების დონეზე კი არ უნდა მიდიოდეს რომ იმან რა ჩაიცვა თუ რა ვის გაცილდა თუ ვის შეეყარა თუ რაცა აი რას აკეთებს დღევანდელი საზოგადოება იმისთვის რომ დაუახლოვდეს მეტად ხელსაქმეს გავიგე ეს ხელოვნური ინტელექტი რო რაღაცა და სადღაც მიფრინავს და სამყაროს ძალიან უყურავს იმიტომ რომ ძალიან ბევრ წყალს იყენებსო და რაღაც ეგეთი მაქვს გაგებული. იცი რა არის რა შეასაქმე ბუნებრივია რომ როცა შენ ესეთი დაჩქარებული გაქვს ცხოვრება იქ აი ესეთი ტექნოლოგიური რაც ისე ვითარდება ყველაფერი ამას ვერ გადადებ გვერდზე და ვერ იტყვი ამაზე უარს მაგრამ სულ ყოველთვის ეს ბალანსი თუ არ შეინარჩუნე ტექნოლოგიურ განვითარებასა და აი ამ მორალურ და ადამიანურ მიწიერ ფაქტორებთან ის აუცილებლად დაირღვევა, იმიტომ რომ რობოტი სად გიმტყუნებს, არავინ არ იცის რა. და აი ამაზე ძალიან ბევრი ლიტერატურა არსებობს, ძალიან ბევრ რაღაცებს ვკითხულობ და ბევრი კითხვის ნიშნებია და შიში გაჩნდა მეცნიერებში. აი ვინც კარგად იცის ხელოვნური ინტელექტი სადამდე შეიძლება რომ გაგექცეს. ხო და აი რო არ გაგექცეს ცოტა ეს ბალანსი საჭიროა და დაუბრუნდე რეალობას. რეალურ სახეს. ხო, რომ აი როგორ გააწონასწორო მიწიერებასთან მიმართებაში ადამიანი, რომ აი არ წახვიდე ამ რობოტულ, არ დაეყრდნო ამას რა და არ თქვა რომ მოდი ახლა მე ფეხზე გადავიდებ და ეს მაინც იჩალიჯებს. იქ შეიძლება ის აი კინოებს ხო უყურებ, იმიტომ რომ ეს ხო წინასწარმეტყველებებია სულ ეს აი ამერიკული ესეთი ფილმები, ხო ეს ფანტაზმები რა, რომელიც ამ ფანტასტიკის ჟანრს ხო გაჩვენებს, სულ ყოველთვის წინასწარ გაჩვენებს რა ხდება, სულ სრულდება ხოლმე ის რაც იმიტომ რომ ადამიანის გონებაა, ხო ის ხელოვნური ინტელექტიც. ადამიანმა შექმნა ის ხელოვნური ინტელექტიც. ამიტომ რა საშიშროებების წინაშე დაგაყენებს, ეგ არავინ არ იცის და კარტოფილს რო დარგავს, ზუსტად იცი რომ ის კარტოფილი ან კარგი მოვა, ან საშუალო, ან ნუ გაგიფუჭდება მოსავალი რა და ნუ ახლა არც ეგ არ არის ახლა ესეთი საშინელება, მაგრამ ნუ აი ეს უნდა აკონტროლო და უნდა იცოდე რომ ადამიანი რომლის ინტერესშიც როგორც აკადემიური და მეცნიერული საკითხებია ისე შეიძლება იყოს ხელსაქმე და ეს არის ძალიან საინტერესო რომ შენ შეგიძლია იყო ფილოსოფოსიც და კანტი კარგად იცოდე და ჰეგელი და ამასობაში შეგეძლოს კარგად რაღაც გაიყვანო ელექტროგაყვანილობა, ან წყალგაყვანილობა, ან დუღაბი შეისწავლო. პირიქით, ესე იგი შენ რამდენად მასშტაბურად აზროვნებ და როგორ შეგიძლია რომ აი ამ საკითხშიც და აქაც იყო კომპეტენტური. ყოველ შემთხვევაში ხა პროფესიონალი შეიძლება ვერ გახდე შემდუღაბებელი, მაგრამ იქ აი რაღაცა რომ დაგჭირდეს უცებ ჩართავ იმას და წკაპ და გააკეთებ რა და არ დაგჭირდება რომ იქ დაუძახო ვიღაცა ვასოს რომელიც არასოდეს არ მოვა გადაგაგდებს და ესა და შენ თვითონ გააკეთებ რა ანუ აი ნატურის გამოცვლა იქნება თუ გაწყვეტილი რაც არ უნდა იყოს ყველანაირად გეთანხმებით ძალიან საინტერესო იყო რამდენი ვილაპარაკეთ. რა სისულელე, ისეთ საინტერესო თემებზე ვილაპარაკეთ, რომ არ ვიცი, ყველანაირად მართლა მადლიერიო, რომ ჩემთან მოხვედით პოდკასტში, იმიტომ რომ ვიცი, რომ არსად ესე არ დადიხართ და ძალიან გაგვიმართლა ჩვენ. არა, არსად არ დავდივარ არა, მაგრამ მართლა იცი რა არის მიჭერს ამ ორი ბავშვის პირობებში. ისედაც იშვიათად ჩამოვდივარ და რადგანაც ახალგაზრდები ხართ და თქვენი გუნდი ძალიან საყვარელი და საინტერესო და კარგი გოგოები ხართ და გინდათ რომ აი ამ რაღაც
ნაბიჯებს აუწყოთ ხო თქვენი ნაბიჯი და ჩაერთოთ აი ამ ახალ წამოწყებებში, რატომაც არა, ვიმეგობრებ და მადლობა. ყოველთვის შევეცდები რომ თქვენ გვერდზე ვიყო. ძალიან მიხარია და მადლობა მინდა რომ გადავხადოთ ჩვენ მაყურებელს თუ გვიყურეთ. იდეალური და ძალიან გამორჩეული ჩემთვის მაკაჩიჩუა და დაგემშვიდობებით მე. კარგად ბრძანდებოდეთ.